მოგესალმებით ქალბატონო გოგონა და ბიჭუნა სტუმრობა. ამბობა სამართლის თანხმობისათვის. Პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ უამინდობის გამო ვიზების ფორმატი შეიცვალა და ამიტომ მისი ჩატარება მიწევს აქ ამ დარბაზში. მაშასე. Დღეს უჩვეულო დღეა. ცხეთის შოთაროსთაველის სახელობის ცენტრალური ბიბლიოთეკის შენობის წინ იხსნება ცხეთისათვის და ბიბლიოთეკისათვის გულამდგებელი წერილის. ცხეთის საპატიო მოქალაქის, ბატონი ვალერიან მამუკელაშვილის სახელობის ლაშქრობა. გამოგზეურებასა და შემოქმედების განხილვას კარგი ოსტატის ხელის ჭირდება. ამიტომ წინასწარ გიხდით მოკრძალებულ ბოდიშს, თუ ისე ვერ გავამართლოთ თქვენი ნდობა, ვერ წარმოვაჩინოთ ჩემზე დაკისრებული მოვალეობა, როგორც ეკადრება ბატონ ვალერიანს. მას მთელი მცხეთა იცნობს. იცნობს არა მხოლოდ წარჩინებული გარეგნობით, არამედ მისი ღირსებით, რაინდული კეთილშობილობით, ერუდიციით. შეხვდები ქუჩაში და ისე არ გაგიბის, მოწუწებით არ მოგესალმოს, არ მოგიკითხოს. მისთვის სულ ერთია ვინ ხარ შენ, დიდი თუ პატარა, ქალი თუ კაცი. საკმარისია რომ ცხეთები ხარ. ზედაზნის, ცვარით დანამულო, შუბლე გამიგრილე ფოთლებით. ცხარობ, კირიფერის თმებით დახატულო, წყალი მომაწოდე დოქით, თავო. გაზაფხულის ფარჩით დაფარულ, ჩრდილო რომ შემოგრჩა ღამის ციხე, აუბედობის შამით დაღარულო, ენა მე მინდა რომ კიდე დიდხანს იყოს და ერთადერთი
სულელი აქვს მას და შეუძლებს რომ შუდაშუდას მოიცოს. იყო შეიძლება რომ ცხეთ არ გიყვარდეს. ქალაქის სადანაც განევრცხლენ ხალხი. ქალაქი რომელიც იყო პირველი და ქალაქი და ქრისტიანული სარწმუნოების საყრდენ. აი ამიტომაც მე ატომღაც ყველაზე უფრო იმ ქალაქებს შორის, რომელიც ჩემთვის ცნობილია და ძალიან ახლობელია, ცხეთა მაინც პირველია. ამიტომაც მიხარიან საერთოდ ცხეთაში ცხოვრება. ამიტომაც მიხარიან ყველა მცხეთელი თქვენ დანახვა. იმიტომ რომ თქვენ ისინი ხართ, ვინც ჩემთან ერთად ამ ქალაქში ცხოვრობთ და აი ამ ქალაქს ისე ყოფილია. Valerian, mamukelashvili.